შუაღამემ შვიდობისა მეგობრებო, როგორც უკვე ბევრჯერ გითხარით, ჩემთვის ეს უკვე საყვარელი მისამება გახდა თქვენთან განსაკუთრებით. დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება წინ, სხვათა შორის სიახლეც გვაქვს ძალიან მაგარი. აქვე მინდა გითხრათ, რომ მარტო მხედავთ და არ გეგონოთ, მშვიდობაა, ყველაფერი კარგად არის, ეკა უბრალოდ არის ესპანეთში, მან უკვე დადგა იმ ძალიან მაგარ მიწაზე ფეხი და სხვათა შორის მოიწერა და თქვა, რომ ესპანეთში წყალი არის. ანუ როგორც მინიმუმ ეგიცოდეთ, რომ ესპანეთში მშვიდობაა, წყალი არის და კარგად არის იქ ხალხი. იტალიაშიც, ნუ როცა ჩავამერი, ალბათ მაგაზეც მოგვიყვება. მოკლედ, ეკა, მე დარწმუნებული ვარ, გვიყურებს, ამიტომ მოდი მოვიკითხოთ, ეკა, ძალიან გვიყვარხარ. და როგორც გითხარით, მართა ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი გადაცემა გვაქვს წინ და ასევე ძალიან მაგარი სტუმრები, რომელთა სულ ცოტა ხანში მე წარვადგენ. თუმცა მანამდე გითხარით, რომ სიახლეც გვაქვს და ეხა ეს სიახლე უნდა წარმოადგინო, ჩვენ გვექნება ახალი რუბრიკა თვის კოქტეილი. ეხა რა იგულისხმება თვის კოქტეილში? თან პარასკევობით იქნება ეს რუბრიკა, თვეში ერთხელ და პარასკევს კი ვიცით როგორი ღამეა, როცა მოგინდებათ, რომ სახლში დაждდეთ მეგობრები, დაპატიჟოთ და რა კოქტეილი გააკეთოთ, არიცით? ამაში დაგვეხმარება ჩვენი ბარმენი დათო გელოვანი. სხვათა შორის გვარის თქმას არ ვაპირებდი მე თავიდან, იმიტომ რომ ყველასთვის ბარმენი მხოლოდ სახელით შემოიფარგლება დათო. იმას ვერ შეგპირდებით, რომ ყველა თქვენ პრობლემას გაუზიარებთ ბარმენს, რაც კლასიკური შემთხვევაა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ საინტერესო კოქტეილს ისწავლით ამაში. დათო დაგვეხმარება. დათო, როგორ ხარ? სალამი. მზად ხარ? კი, მზად ვარ. აქვე ისიც თქვათ, რომ დათო გააკეთებს ამ კოქტეილებს კოკაკოლას პროდუქტების დახმარებით და ასევე ისიც უნდა გითხრათ, რომ ეს ძალიან მაგარი რუბრიკა წარმდგენი სწორედ კოკაკოლა გახლავთ. მოკლედ, დღეს რას მოგვიმზადებ დათო? დღეს მოგიმზადებთ ხუთ განსხვავებულად, განს ხუთნი ხართ, ხუთ სხვადასხვა გემოს კოქტეილს მოგთავაზებთ. ყველა გემოზე იქნება ტკბილი, ტკბილმჟავე, მჟავე. და ასე შემდეგ დაგაგემოვნებინებ ყველას. საინტერესო კოქტეილები კოკოლას ასორტიმენტის გამოყენებით, შვებსები არის ძირითადი ინგრედიენტები და კაპის წვენებთან ერთად საინტერესო მიქსები გამოდის. ასე დავაზობ კოკოლას პროდუქტები. ოღონდ ჩვენ ამას იმედია ბოლოში დავლებთ, იმიტომ რომ ეხა რო დავლეთ, ისეთებს ვილაპარაკებთ, რომ საშ. კაი, დათო, ჩვენ დაგიბრუნდებით როთა განმავლობაში და როგორც გითხარით, ჩვენ დღეს სტუდიაში ყავს ძალიან საინტერესო სტუმრები. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეხა უკვე ერთი თვე დარჩა უკვე სანამ არჩევნები იქნება, როგორც ვიცით, არც კი უკვე ფაქტიურად და ძალიან მნიშვნელოვანი ერთი თვეა ეს, ისტორიული ერთი თვეა. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვან პერიოდში ვცხოვრობთ. რაღაცნაირად გზაჯვარედინზე ვდგავართ. ამაზე ჩვენ ბევრი გვისაუბრია განსაკუთრებით ამეთერებიდან, აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, უფრო კარგად და უფრო კომპეტენტურად და მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები. მე გეტყვით, რომ ასევე ერთ-ერთი რამოდენიმე კამპანია, რა თქმა უნდა, ეხა ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი კამპანია, ევროკავშირის ხარდაჭერით არის ასეთი კამპანია, ჩემი ხმა, რომელიც გულისხმობს, დაიცავი შენი ხმა, გახდი დამკვირვებელი. გულისხმება ის, რომ როგორც ვიცით, ჩვენთან ცოტა ანომალიური არჩევნები ტარდება ხოლმე, ამიტომ საზოგადოების აქტიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და თითეული ხმის დაცვა არის აუცილებელი იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა როდესმე მაინც დადგეს სწორ რელსებზე. რაც შეეხება ჩვენ სტუმრებს, რომლებიც უფრო დეტალურად ილაპარაკებენ ამ კამპანიაზე, პაატა ციკოლია მინდა წარმოგვიდგინოთ, დრამატურგი. ასევე მინდა წარმოგვიდგინოთ ნიკუშა ბაქრაძე, რომელიც გახლავთ მსახიობი. რა თქმა უნდა, ეს ქალი ყველგან არის, მე მას ვეძახი რკინის ლედი, ქართული ვერსია ფაქტიურად. ეს არის ეკა გიგაური, საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს თავმჯდომარე და სოფო ზერაგია მსახიობი. მოგესალმებით, მეგობრებო, ძალიან მიხარია სტუდიაში ხართ. და მოდით ვისაუბროთ ამ კამპანიაზე, იმიტომ რომ მე რაღაცა წარმოდგენა უკვე შემეკვნა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა მაყურებლებმაც უფრო და უფრო მეტი გაიგოს. პირველ რიგში მინდა გითხოთ, რა იგულისხმება ამ კამპანიაში და რატო არის მნიშვნელოვანი ასე დამკვირვებლობა ამ არჩევნებზე? მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. კოქტეილსაც ალბათ დავლევთ მე. ხო, რაც შეეხება ჩვენს მისიას, ხო, სადამკვირვებლო მისიას, რა იგულისხმება აქ? იგულისხმება ის, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა დავიცვათ ჩვენი მოქალაქეების ხმები, ხო? ჩვენ ვცდილობთ, რომ შევაგროვოთ ამ ეტაპზე, ძალიან აქტიურად ვარ ჩართულები ამ პროცესში, შევაგროვოთ დამკვირვებლები, რომლებსაც განვათავსებთ ყველა უბანზე, აბსოლუტურად ყველა უბანზე. აი ეს იქნება საქართველოსში თუ ჩვენ საზღვრებს გარეთ. ეხლა რატო არის მნიშვნელოვანი, რომ ხალხი იყოს იქ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე ხდება უბანზე, ხო? ძალიან ბევრი
რაღაც შეიძლება დაირღვეს, ხო? მაგ ხდება ამ მომრჩევლების იდენტიფიკაცია, ხდება მარკირება, ხდება თვითონ ოქმების შექმნა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი პროცედურა, რომელსაც აუცილებლად უნდა შევხედოთ. იმიტომ რომ თუ იქ არავინ არ იქნება და იქნება მხოლოდ და მხოლოდ ის ხალხი, ვინც შეეცდება, რომ მაგალითად სახელისუფლებო პარტიას დაეხმაროს, მოდი ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში თუ იქ დამკვირვებელი არ იქნება, უბრალოდ ეს ჩვეულებრივად მოხდება. ამიტომ დღეს თავარი ჩვენ რასაც ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ჩვენ ვაგროვებთ დამკვირვებლებს, იმიტომ რომ აი ეს რაღაცა გავრცელებული აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი არჩევნებამდე ხდება და საარჩევნო უბანზე არაფერი არ ხდება, ეს არის ტყუილი. ძალიან ბევრი რაღაცა ხდება საარჩევნო უბანზე, ამიტომ ვართ ჩვენ აქ, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გვეხმარება ზუსტად ამ დამკვირვებლების არჩევაში და ასე ვთქვათ იმაში, რომ ავიყვანოთ ეს დამკვირვებლები და დავატრეინინგოთ ისინი და გამათავსოთ ამ უბნებზე. მაგრამ მეორე კიდევ ერთი კიდევ მნიშვნელოვანი დამატებითი მისია ამას აქვს, ის რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ დავარწმუნოთ მოქალაქეები, რომ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? აი ხო, სანამ დავიწყებდით საუბარს, საუბრობდით, ხო, მაგალითად იგივე ტაქსის ძღოლები რაზე საუბრობენ და ამბობდით, რომ აი ნუ ზოგი ამბობს, რომ წავალ არჩევნებზე, ზოგი ამბობს, რომ იცი რა აზრი აქვს, ეხლა მე რა უნდა შევცვალო, რა შემიძლია და ასე შემდეგ. და ესეც ხომ არის ესეთი გავრცელებული აზრი? არა, ყველას ხმას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეს არის რასაც ვამბობთ ჩვენ და ის, რომ ყველა თითო აი ეს ისეთი არჩევნებია, როდესაც ერთმა ხმამაც შეიძლება ძალიან ბევრი რამე გადაწყვიტოს. ამიტომ აი ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, აი ამ ორი ძირითადი მიმართულებით ვმუშაობთ. ისე ტაქსისტები ვახსენეთ და ჩემთვის ყველაზე მაგარი სოციოლოგიური გამოკითხვა სწორედ მასთან საუბარი არის, სტატისტიკა იციან ზეპირად და მიკეთებს ძალიან კარგ ანალიზს გაგიკეთებს. აუცილებლად, აუცილებლად. პატა, ჩვენ ახლა ვითუმეტეს ერთი თვით ადრე ისე და ძალიან პოლიტიზირებული ვართ ხო საქართველოში გარკვეული მიზეზების გამო და სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ემზადება და გამოთქოს თავის მოსაზრებებს და განწყობებს არჩევნებამდე. შენს ირგვლივ როგორი სიტუაცია, რასაც შენ აკვირდები, ანუ ზოგადად თვითონ თუნდაც ეს კამპანია რო ავიღოთ, რამდენად არის მზაობა ადამიანებში, რო იყვნენ დამკვირვებლები და ზოგადად როგორი განწყობები არჩევნების წინ? მე მგონი ისეთ წრეში ვტრიალებ, სადაც მაკითხვაზე პასუხისგაცემა გამიიოლდება, ეს გარემო, იმიტომ რომ ყველა აცნობიერებს, რომ ეს არჩევნები კრიტიკულად მნიშვნელოვანია. და იმასაც ყველა ხვდება, რომ ჩვენ მოგვიწევს ამ არჩევნებზე მთელ საზოგადოებას რაღაცა ყურადღების მობილიზება და თუ კი რამე სულიერი ენერგია გაგვაჩნია და თუ კი რამე ინტელექტუალური ძალა გვაქვს, რომ ყველაფერი გამოვიყენოთ და მანამდეც და მაშინაც და მერეც, რომ რამენაირად ამ ქვეყანაში, ამ კრიტიკულ მომენტში, ამ კრიტიკულ არჩევნებზე იზეიმოს სამართლიანობა. თუ ქართული საზოგადოების უმრავლესობა ხმას მისცემს ქართულ ოცნებას, ხო, კი ბატონო, მაშინ მართოს ქართულმა ოცნებამ ეს ქვეყანა. მაგრამ თუ არა, თუ ქართული საზოგადოება არ არის თანახმა, არ არის ყაბულს, რომ ვიმართებოდეთ აი ამ რეჟიმის მიერთ, რომელიც აი წინასაარჩევნოდ რასაც პირდება ყველამ დავინახეთ, ხო? მე მგონია, რომ მაშინ არ უნდა მივცეთ ქართულ ოცნებას არავითარ შემთხვევაში უფლება, რომ იძალადონ ჩვენზე, იძალადონ ქართულ სახელმწიფოზე და ქართულ საზოგადოებაზე. და ერთ-ერთი, რაც შეგვიძლია ყველას გავაკეთოთ, არის ვიყო დამკვირვებლები უბნებზე და ეგამ კითხვა, რომ უამრავი რამეაო იქ, მაგრამ სინამდვილეში მე როცა ვუსმინე რა არის გასაკეთებელი დამკვირვებლის მხრიდან უბანზე, არც ისეთი რთული არაფერი არ არის. ანუ ადამიანის იდენტიფიცირება რთული არ არის, ხო, ფოტოს გავს თუ არა, ან მარკირება აქვს თუ არა თიძზე, ან გაუკეთეს თუ არა მარკირება, არც ეგ არის რაღაცა კვანტური ფიზიკა.
და არც ანუ არაფერი ისეთი არ არის რაც მართლა ყოველგვარი ზედმეტი ინტელექტუალური ძალისხმევის გარეშე არ გაკეთდება რა ანუ სინამდვილეში არ არის რთული და ამ დროს არის კოლოსალური საქმე შენთვის შენი მომავლისთვის და შენი ქვეყნისთვის და შენი საზოგადოებისთვის და ვისაც მართლა აქვს ამისი სურვილიც არა რა ვისაც ოდნავ მაინც გულში ეჭვად გაულებს რომ ხომ არ მექნა ეს აუცილებლად უნდა ვქნათ უნდა მივიდეთ უბნებზე უნდა დავაკვირდეთ და უნდა დავწმუნდეთ რომ სამართლიანად ჩაივლის არჩევნები რომ თავისუფალი და მშვიდობიანი არჩევნები გვექნება და იზეიმოს სამართლიანობამ ეს ყველას გვაწყობს ჩვენ ამ ქვეყანაში. ხო, არა, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ინვესტიცია საკუთარ მომავალში და მე სულ ვესაუბრები ხოლმე ახალგაზრდებს, სხვადასხვა თაობის წარმომადგენლებს და სულ ვცდილობ რომ აუხსნა რამდენად აისახება თუნდაც ეს არჩევნები ყოველდღიურ რუტინაზე. რომ ანუ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა აბსტრაქტული, სადღაც ფასეულობები მხოლოდ და ასე შემდეგ. რა ანუ აქ საუბარია ყოველდღიურ ცხოვრებაზე. სოფო, მოდი კითხავ, ნაწილობრივ პატონ პრინციპში გამცა ამაზე პასუხი, მაგრამ აი თქვა, მე ვარ უბრალო მოქალაქე დღეს მოусმინე შენი შუაღამე ნახე და რაღაცა დავფიქტირო, ხო, მოდი, კაი ინიციატივაა და მე ჩავერთვები. რა უნდა გააკეთოს ესეთმა ადამიანმა? ან რა პროცედურები უნდა გაიაროს, ან რა არის საჭირო რომ გახდეს დამკვირვებელი მოკლედ. მე რამდენადაც ვიცი, უბრალოდ რეგისტრაცია ხდება. შემდეგ პატარა გასაუბრება იმისთვის, რომ თქვათ, რაღაც ბოტები და ტროლები არ დარეგისტრირდნენ დამკვირვებლებად და შემდეგ არის უკვე ტრენინგები, რომელიც მე პირადად ჯერ არ გამივლია. ერთდღიანი ტრენინგი იქნება, მე მგონი 3 საათიანი, ხო, სწორად მახსოვს. ხო, ანუ ჩვენ გვაქვს საიტი wevote.g. შეხვალთა ძალიან მარტივი ფორმა საკონტაქტო მონაცემებს ჩაწერთ და არაფერი განსაკუთრებული არ არის. მოკლედ ყველაფერი მარტივია. უბრალოდ მონდომება არის საჭირო, აი რაღაცა ერთი, ალბათ ორი დღე, ხო, ერთი დღე ტრეინინგისთვის და ერთი დღე უბანზე უნდა გამოვყოთ ჩვენს ქვეყანას. ანუ ამაზე არის საუბარი, რომ იმისთვის, რომ დაცული მომავალი ქონდეს. აქტიობა როგორ არის ამ ეტაპზე? ნიკა, შენ კითხავ, ანუ მზაობას თუ ხედავ სხვა ადამიანებში, რომ თქვათ, ვისთანაც გითხავს ეს ინიციატივა და გაგიზიარებია. ორ რამეს გითხავ, მოკლედ, პირველი, არის თუ არა მზაობა და მეორე მხრივ, შენი აზრით გვაინტერესებს, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი დღეს იყო დამკვირვებელი საქართველოსში არჩევნებს. ხო, პირველ კითხვაზე ალბათ მეც პაატასავით გეტყვით, რომ მეც გამიადვილდება კითხვაზე პასუხი, არის თუ არა მზაობა, იმიტომ რომ მე ვისთანაც მიწევს შეხება და ჩემი სანაცნობო და საახლობლო წრე ყველა მზად არის იმისთვის და მე მგონი რაღაც დონეზე დარწმუნებული ვარ რომ ჩემ სანაცნობოსაც ცდება და ქვეყნის მასშტაბით ვხედავ რომ არის მზაობა ნამდვილად ცვლილებებისთვის. რომ აი 26 ოქტომბერი მე ეგრემ წამს და მჯერა რასაც უყურებ და რასაც ვისმენ რომ ხალხი ხვდება რომ ეს არ არის უბრალო რიგითი არჩევნები და რაც მანამდე იყო. ეხლა მე 26 წლის ვარ და ამ ცხოვრების განმავლობაში რასაც დავაკვირდი ბოლო ალბათ 14 წელი მინიმუმად ჩემი რომ აღვიქვა რა ხდება ამ ქვეყანაში ხვდები რომ ეს სიტუაცია რაც დღეს არის და რა პრობლემების წინაშე ვდგავართ ახლა და მართლა მგონია რომ აი 27 ოქტომბრიდან უნდა დაიწყოს უკვე ცვლილება მგონია რომ ხალხიც ამას ხვდება და იმისთვის რომ მნიშვნელობა შევძინოთ ამ დღეს კიდე უფრო მეტად ამიტომ არის საჭირო რომ გარდა იმისა რომ აუცილებლად ყველა უნდა წავიდეთ და ვინმეს ნებისმიერ პარტიას მივცეთ ხმა ოღონდ არა ქართულო ცნებას შევთანხმდეთ იმაზე ვიკამათოთ მოვუსმინოთ არ შევთანხმდეთ თუ გინდა მე და თქვენ ვის მივცემთ ხმას მაგრამ ვინმე ოპოზიციურ ძალას მივცეთ ხმა რომელიც ვიცით რომ რაღაცა დონეზე გარანტია იმისი რომ ჩვენი ევროპული მომავალი იქნება დაცული. და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რაც არის, მე იმედი მაქვს სიმართლეთ ესე იმედიდან დობა არც ერთი პარტიის მიმართ არ მაქვს. მაგრამ აი რაც ყველაზე მნიშვნელოვანი მგონია, მე მაქვს იმედი ხალხის. იმიტომ რომ ხალხი მართლა განვითარდა ამ წლების განმავლობაში და მართლა ხალხს იმდენად არ ვიცის, წყურია ეს ცვლილება, რომ დარწმუნებული ვარ, ვინც არ უნდა მოვიდეს და ვინც არ უნდა ჩაიგდოს ხელში ეს მართლობის ინსტრუმენტი ხალხი არავითარ შემთხვევაში არ გააბედინებს ისას იმას, რასაც თქვათ ახლა ქართული ოცნება ბედავს და ამიტომ მე მჯერა ისევ ქართველი ხალხის და მჯერა რომ ეს ჭკვიანი ხალხია და მართლა
Zustad vici dragvinda, da mi to odstaje kusok to mrzik casula, hmis micema, da am hmis dacu šemdeg, da mi kurio bat registracijit. Gonijarom je hla gadam cvojte i odam, artla sasi cocklod nišnjelovani, am kujeg nistu is. Sopo, isov šen tagadmo, ali šenc da nikav sahevo bihar, tam tom, Kithau, natkona mečko smo govorili, da matana mečkoni je sa ubari shvada shva tematika, za magram shvata šori, ser tirama mi ne otkvaro, Bolodro su progaakti urdnen tkveni profesiji staromat genevi, me profesiji cahe obijaru, ara mi to ase vitkvi. Da, iho manam te shvatašoriz beori saubrebi, ima sam dakav širovi, tu rogor pasi urobem cahe obebi, ro, rode sad tkvat pjesev, tkav da kamo dihar scena za da Erclavu saubrob, da tkvat pirobita trajime spektakli, a romeli ceheba, tu rogori cudi iho sapši dakav široz cenzula, ho. Da, ama vedros mere hedao, ro, amisi konture bi kve teba šenskoj ganaši, šens taname drevo baši, da amaze protesti argak. Amaze beori usaubrijat, Верувајте кој рошелевам сакајќи би згакти уреба амхриви се ти ве сурпризија беруваш ти срогорица ахалгаздоба и го ми даро ахалгаздоби згнат беури арелоте бота нам дула сурпризија го мати суперактивова да раставарија ту на цинтаро вируваве кот мати рамден са зарет садрен матка шаве баз залиен магалицно бире бактам залиен карфимо калаке биариен схвагола пресло тави гаони бут сам сакајќи обот реши рогори ситуација им та рогору уребен рогори ери ганц хобеби Da ramdenat krznoptro šeleba momovalši ide upromedi go sašišloveba, shoda shoda kanone bistuavu igot rad zakamde kone da momovalši da šeleba mi igono seriozuli cenzura igos am speruši. Ara, ez zuko, takan onda memkone, hor agatzenerat cenzuliz kanone da, oela muitzit da, samsakriobo... Мем кој никој интернет савалало ситуација живот, тоа арцари се чиро, се лагаснен тарко приват камо копајм, тоа мрам мртла та пара кој ганам бедуребам. Убрало тоа што ги даде, ама стаме таа були лагаснен, кога се кутрабул културист мејстри кој одаро маса сука даме фидовет, маграм ги даде лагат сами тоа. Схванајри се сите Европа камо хатет полотрос не ара, ме ратом гад скол ту си перактиури, а јам котхет маграм, но зокатат ше излеба тејам кауци, ја намас ам колапес. Ну га рахсе не пшени. Ехо на гет паро ара, не ара, ме ара мак проблема мас. Ме ара мак проблема мас. Маграм, ахал газ да бих сен, та мем гонијаро, а ахал газ да бих сен, да ми умарта, зуста дам дам курва бло бис активо бастан да кавшире, бутро мем гонијаро, Ме канста мак, срам заедно логикури како целеба акција би се мдег, а е садам курва било мисија, арчем не беше, ми тамрам, егети се тоа бери генерал кој ни даде сакнат кој бате ти курат кој ми омрам арфалгиш да би, тоа адам ја сугуваш тауш сам шо било и сауцило би повис тауш сакцијас. Да ме сум ганиро, чиен ходас хокаре мое баше, ун да би повис чиен социјалури роли, ромлитат сам кој ганас да умт кецеп тура гор кој гварс. Да арчем не беше, кар да ми се роше гуцле хмами утсети ми тамрам есети кадам цхоти, прцола, ше гуцле чиен ихте схва би схмат ставит сват, да лагат снер да им демократи ули чансаки кој не сшене баше пирули Агури таа од Тром, вијеб там кола персе, ам хела пасуче тука блоба, сами тоа мгонеро. Ај априлиста марти сакција, бидејќи стадиота, ме молодини ми окстро хела да регистрирате, бидам курва блоба. Ај слоги кури како целеба, ехла, там курва блоба. Радкама, да, ну холод карги ехте, ба ту измохте враса, цам пам тема смели киде, као што прво тама се баши, чуен ма пармен ма, да срула тавис. Доктеле сакам да оперативно бидат мокме да бидам, да ги тхрат, да, чуен шегуле, да дегустација, укреда. Tu ceradriye. Kek, kek. Bab zandit, erti darçar olmalısa şuaga mekuya da, ekhay, orçutçe, kes dağsın, manam da şegit ziliyat mu. Ne yargı etmedin, magram, kurşim itkes titon moidanus. Aha. Siyahuna bitma uydanzi. Mant. Ama sabah şimdi, çoğun, princip, şegit ziliyat, sağ ol barga, oksa, uçta kokteyle bir sakın etse. Aşkara, kuraya, şerit. Dogor? Kuraya med. Tuvali kitken de ikit. Kagir biz tuvali. Kagir biz tuvali. Ay, rasak eti modi bare megez güit hali. Ես ուկա չոյանի միկսիս կոգտայիլ է բիակ, ուակոլա միկսիս բարեբի մոգեղ սենիպետ ես չոյանի բարեբի դեպ, ուկա ապրոբիրեբ ուլիա, ուալ ես թավիս տասախել է բակ, շեմից իր էխ չամագիտոլ թարի վիզի, բերի մոխիտո, պապայիա, Ան շենիխմա, շենիխմա շուղաղամիսս, սա ինտերեսում։
Каргит, мы санам мова коктейли бы чуть не майнс добиеро гаузел саубари. Чао твоя утро кафе шиворта бар шиворта. Потом перетаусят кузе талактива. Каргит, рамденат шей расшеит свала акция бирсене. Там аж и гуахсос рацио. Радкма он да уцета си адамиани гаре тарико гамусули. Его расиета си туметиара. Да, умрав адамиан смеется и медиро. Ту амдени адамиан. Кому ты сгарит? А себе кое-что на эти камо китхует. Сакратурус мосахлюбис. Ам пактирует абсолютно умравле суба сунда да савлети да мат сарчевани гаакет из хоеси. Рамдена ти таргуне ба из арчевнебзе. Ром мосахлюбис умете суба суна да савлети. И ми торомак нишноловани а себе картулиос небис месиж бокси ромели цаум сруаре. Чо иншевал да савлети маграм схвана ират. Да амазе тут амуегор беври адамиан ирти. Да меоре Холмар шейцвала гансхо бебит, кога ти митро рагаца, тук е гахсот бизине, они шули каме уйдат, кога ме яма даухлио. Рамденат ари симптоме би миси, да ту амчнев ти мазро, вини ме шелева дайхала, да... Ме вер вамчнев, джерти холодам холод акции би арахом, залиям беури гамо китхоит, отхмот процент за мети, харс учерс, сакартолос, еврокавширши гацевриянэ басхом, эс гацерили арис чуэнс конституцияши. Эс арис картвели халхис неба. Амитом, хо, мем гони аром, уметесоба, абсолютури уметесоба, картвели халхис нам дулат, харс учерс, чуэнс гацевриянэ бас, Европаше. Еха, раз шехеба, мондуме, бас тој тоа акција бзе со чанда, ај камом суле лепши. Винидка акција бзе, хом. Схват, дали ја беу реакција конија, маграм. Ај есети мравал пероне бара, чуе нахет. Та амдени гуланте були, адамиани ромлсат сконда. Прагаца иницијативе би, хом. Рамдени саму кала квакти, виште би шкупи шеикна акција би шемде, хом. Рамдени иницијатива и Ромелиц ехмаребода игиве дак авебул студент епста шева гровет кидева цамхела пули мистуис ром да упарот мат ај ес джариме бихом родесац гуар бевднен ме магалите рамде джерме вигацај мартла вигацеби модиоднен да и туалепши рагацебс масхавднен ром арцвици рај хо исхо маграм уко ес холопер напикри кондат да кондат ес чалагебу да и цонер ром да гуар бевднен да унда мисули хнен адамианепс гаучирдебодат рагац туалеби да гаму хедуа да ну рац сундква да сашинели сашинели гази о мина утква Олас го ахсос ходам, амитом да професија таа, хој ела професија адамијани, хој ела ехмауре водам, ола перси, амитом ром, че ела ми ухтитром, ај бравици, е сарис ола за гадан схоти моменти ме мкони, ај одстаер цел срат схте бота, хом, чем тој знам дула тесија. Да, е сарис ис моменти, роде сад схола унда да упиктет ром имазе ром рашеле ба гаукетот чуенс кој ганас. Мартла, ај мартла гули твам по памас. Имит обно овол джерзе роде сад усмен сакартолос химс. Сул пикро, про мај аристуара ис сак мариси рац ми ам кој ганас гаукете. Амитом мемгуниа, ки ола што ни сакме би го акус, ола ни рагаце би го акете втром, ола што ни професија го акус, маграм мемгуни сакартолос мокала кеп за ешто е вијат. Роди се цхте би ано, а ес моментија да русети модис, а е гарис зустат, роди се цхолат ке ба агаризаре ба, ола камодиста, тави саткмел сампу. Амитом ес арчевне би цари зустат. Арчевани русеца да Европас шорис. Ес нам дуела тасија. Ки, албато ба есетиц ше излеба и хосром. Ану, вигац конкретул мадамијане ба шеле ба ирчион. Русетиц гзац, да сам цухарот ехла. Чуен го агус, ваус, да хоеп, да ати проценти мокала кепис ром лепиц, радом бац пикромен ром. Арам холот мегобрули, арам ет упро сети ари да се ткуат интегрире були уртиерто бе бим да кондес русетан сам тухарот а се тирагат се арсе бобс, таа во браутро информација арак, тамас
ხო? ნუ ან პროპაგანდის მსხვერპლები. ხო, ან პროპაგანდის მსხვერპლები არიან. მაგრამ მე მგონია რომ ყველა არის ძალიან მოტივირებული. ხა ჩვენც რომ დავიწყეთ, ხო, ეს ჩვენც ახლა როგორ იყო ხოლმე წინა არჩევნების დროს, ხო? ვიყავით 3-4 ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია და ჩვენ ყველა ჩვენ გვიყურებდა, ვაგროვებდით ამ ინფორმაციას რა ხდება არჩევნების დღეს, გამოვდიოდით პრესკონფერენციებს ვაკეთებდით და მთელი საზოგადოება ჩვენ გვიყურებდა და ასევე საერთაშორისო სადამკვირვებო მისიებს და ისმენდა რა ხდება, ხო? დღეს ჩვენც ვიგრძენით, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი საქმე. ეს არ არის მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციების საქმე, რომ დააკვირდნენ არჩევნებს, დაიცვან ხმები, უთხრან ადამიანებს რა ხდება სინამდვილეში, გაუმკლავდე პროპაგანდას, ასწავლო ვიღას, შენ თუ გაქვს ინფორმაცია, სხვა სასწავლო, როგორ გაუმკლავდე საარჩევნო დარგოებს და ასე შემდეგ. აღარ არის ეს მხოლოდ ერთი რომელიღაც, აი როგორც აქციები არისო ვიღაცა ერთის, ზუსტად ეს არჩევნებიც არ არის, ერთი რომელიღაცა ერთი ტიპის ორგანიზაციის და ერთი ტიპის ადამიანების საქმე. ამიტომ ჩვენ ძალიან ბევრი, აი თვითონ აი ახაც რომ მრავალფეროვანი ადამიანები შეხედვართ ეგ არის, ხო? ძალიან ბევრი გვი რეკავს და გვეუბნება, არაფერი არ მინდა. უბრალოდ მასწავლეთ, როგორ დავაკვირდე. სადღაც ვცხოვრობ რაღაც რაიონში, ამა და ამ სოფელში, არაფერი არ მჭირდება. უბრალოდ მითხარით, როგორ თქვენთვის ვარ იქ. ხომ? ამიტომ ეს რაღაც არ ქონია ადრე, მინდა ვთქვა და მე მგონია, რომ ეს ხო გავლენას მოახდენს ზოგადად პროცესზე. კი ბატონო, ამასობაში ჩვენი კოქტეილები თუ დამზადდა, კაცო. ახო. გაშრაყელი. იმდენი ვილაპარაკე, რომ ფოლო. გაშრაყელი. აი, ჩვენი კოქტეილები დადა. მოდი, შენ თვითონ არჩე ის რომელი მისცა. იცი როგორ არის ახლა, ვის ტკბილი მოწონს, ვის მიშავე, მაშინ ეგრე. მოდი, რენდომ. ესე ვერდო შენ. არ არის პრობლემა. მე მართალია. გვითხარი მაშინ რომელია ტკბილი და რომელია. ეგ შეიძლება ეს მშავეა პირდაპირ. ეს ტკბილია? ამას არის ვაწოდებ მე. აი ეს არის ტკბილი, ცოდი რომ შეგწყური. აა მე ხარსო, მაგრამ არა, მეც ვერ დავდგავ, საჭესთან უნდა დავჯდენ. ამ ეტაპზე ვერ ვსა, მაგრამ ძალიან ლამაზია, მე დარწმუნდა ძალიან გემრიელი იქნება. მადლობა დათოს და დათო. შენ როგორც შენი შუაღამის ის ისედაც არ ჩანს წვანე. ყველაფერი. აა მე რაღაცა ძალიან ოქროს სიმეებით შევხდი. ბატონო. დათო, შენ ერთვეში დაგვიბრუნდები, ხო ესეა? კი, კი. ახალი კოქტეილებით. ძალიან დიდი მადლობა დათოს, როგორც უკვე გითხარით, თვეში ერთხელ დათო იქნება ჩვენი ბარმენი, რომელიც შემოგთავაზებს ხოლმე სხვადასხვა კოქტეილებს, კოქტეილს ვეძახით და მასთან გითხარით უკვე რომ გამოიყენებს კოკოლას პროდუქტებს. მეგობრებო, უკვე ბოლოსკენ ვართ, კოქტეილებით მიხვდებოდით და რაღაცა პატარა შეჯამებაც რომ გავაკეთოთ. ესე იგი, მოდი ბოლოსკენ ასეთ რამეს ვიკითხავ, ჩვენს რაღაც 5 წუთი დაგჭა, ანუ გარკვეულ წილად არის წნეხი ხა ადამიანებზე, თქვათ, სხვა, ნუ რეგიონებზე აღარა მაქვს უკვე საუბარი თბილისშიც. შემთხვევები ყოფილა, როდესაც თქვათ, უბანში ვიღაცა გელაპარაკება, გაშინებს, ან გარკვეული წნეხია შენზე, რომ შენზე გავიგე იმას აძლევ ხმას და არ დაგინახო აქ და საერთოდ არ მოხვიდე, რა გინდა ძმაო, არ მოხვიდე აქ, არ გეხებით, არ გეხებით. და სხვადასხვა მოკეთ манипуляციებიც არის, ვიღაცა თქვათ, ადმინისტრაციული რესურსად არის აღქმული ვიღაცას ძმამუშაობს ადღეს და ასე შემდეგ. როგორ შეიძლება რიგითი მოქალაქეები აი ამ წნეხს გაუმკლავდნენ? რა შეიძლება გააკეთონ? რაიმე პატარა ინსტრუქციასავით არის? ან თუნდაც რომ გამამხნევოთ, იმიტომ რომ ხანდახან ეს შიში უფრო მეტია ვიდრე რეალობაში უნდა კონდეთ ადამიანებს. ის რა არის? არ ინერვიულონ და არ შეეშინდეთ. ვერა ვერ გაიგებს მაინც ვის მისცეს ხმა. გამურიცხულია რომ ვინმე მგაიგოს ვის მისცეს ხმა. ეს არის გამორიცხული, ანუ ხა ჩვენ გვსმენია რეგიონებში განსაკუთრებით ვიღაცებს აშინებენ, რომ აი ამ სკანერში რო ჩავა ეს საარჩე, ანუ ეს თვითონ ბიულეტენი მოკლედ იქ გაიგებენ და მოკლედ ნახავენ. ეგ არის გამორიცხული. ვერ შეძლებენ, შეუძლებელია რომ გაიგო ვის მიეცი ხმა. ამიტომ არც უნდა შეგეშინდეს, არც უნდა ინერვიულო. არც ვიღაცა შეეწინა ამდეგო მაინც და მაინც თუ არა გაქვს ახლა იმის თავი რომ იმას ეკამათო რაღაცაზე, ხო? წადი და ვისაც გინდა იმას მიეცი ხმა. ვერავინ ვერ გაიგებს ვის მიეცი ხმა. აი ეს არის მთავარი რა. ანუ ეს რაღაცა გარკვეულწილად უფრო ფობია, ხო? ამბობენ რომ ელექტრონული წესი. არა. თავიდან ყოველას გაუხარდა რომ ელექტრონული წესით იყოს, იმიტომ რაღაც მაინც ასე თქვა რაღაცა ინოვაციათ აღიქვეს და სასიკეთო ცვლილებათ, მაგრამ ამავე დროს გავრცელდა სხვადასხვა ლეგენდები ჩვენ ცხოვრობ ძალიან დიდი დეზინფორმაციის ეპოქაში, სადაც ადამიანებს გქონიათ რომ ელექტრონული რახან არის, ისინი თქვა სხვადასხვა IT-შნიკებით ნახავენ ვინმის ახმას, ამიტომ სამ კითხებს რომ მინდა რომ ადამიანებმა იცოდნენ რომ ანუ ეს ყველაფერი არის რაღაცა უფრო ასე თქვა რაღაც შეთქმულების თეორები და დაშინების ინსტრუმენტი. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რომ მოხვედით სტუმრად. მე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ამ დროს აი ესეთ ისტორიულ მონაკვეთში
სამოქალაქო პოზიციის დაფიქსირება, ჩე, და ვიკომენტე სტორი პოზიციის დაფიქსირება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველა ვინც აღიქვავს თუ რამდენად ერთის ხრ რთულ ვითარებაში ვიმყოფებით, მაგრამ ნებისმიერ რთული ვითარებიდან ყოველთვის არის გამოსავალი. და ბოლოსკენ ვიტყვიერთ რამეს, თქვენ გახსოვთ ყველას ბერეზოვსკი, ესეთი პერსონაჟი ოლიგარქი რუსეთში, რომ სხვათაშორის რომელმაც ცოტა წვლილი არ შეიტანა იმაში, რომ პუტინი მოეყვანან და შემდეგ პუტინის ხელითვე ფაქტურად დატოვა ეს სამყარო. და მე მახსოვს ეს იხსენები და ერთხელ როდესაც სახში იყო პატარა სხვათაშორის საბჭოთა კავშირის დროს მამამისი უსმენდა ხოლმე ამერიკის ხმას. და ყვება როგორი აღფრთოვანება ჰქონდა და როგორი შოკი ჰქონდა საბჭოთა კავშირის შვილს, როდესაც აღმოაჩინა ამერიკის ხმის ჟურნალისტები საუბრობდნენ იმასთან დაკავშირებით, თუ ვიეტნამის საკითხი განიხილებოდა, არჩევნები ახლოვდებოდა ამერიკაში და ნუ ბერეზოვსკიმ გავაცნობიერეო, რომ თითოეულ მათგანს ჯეროდა, რომ მათი ხმით შეიძლება ან ომი დამთავრდეს, ან რაღაცა სერიოზული რეფორმა ჩატარდეს. ანუ აღფრთოვანებული იყო იმით, თუ როგორ არის მათი ცნობიერება მოწყობილი, რომ მათ აბსოლუტურად გულწრფელად ჯეროდათ, რომ ისინი თუ მივლენ, აი მერთმა ხმამაც შეიძლება ყველაფერი გადაწყვიტოს. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხო, მაქსიმალურად ჩავერთოთ ამ კამპანიაში, ვისაც რისი გაკვეთება შეგვილია, იმისათვის რომ იყოს აქტიობა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მიჭის ხომ ადამიანებს რაღაცებისკენ მოუწოდო, მაგრამ ახალგაზრდებსაც რო ხდები ხომ რეგიონებში და ამაზე საუბრობ, მე მხოლოდ იმას ვამბობ, რომ მიდით არჩევნებზე. მიდით არჩევნებზე, იმიტომ რომ ამ ქვეყნის ბედი ან ასე წავა, ან ისე. და ნებისმიერი არჩევანი, როგორი მძიმეც არ უნდა იყოს, მაინც განცდა გაქვს, რომ ხალხმა იაქტიურა. აი თუ ის იქნება, რომ ხალხმა რეაქტიურა და ამის გამო დაიქცევა ეს ქვეყანა, ძალიან მტკივნეული იქნება ეს. მადლობა დიდი და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ ერთმანეთს ვემშვიდობებით. ორშაბათს ძალიან მალე დაგიბრუნდებით, რა დარჩა სულ 3 დღეა და გვიზდებით, რომ ძალიან საინტერესო გადაცემას გვექნება და რაღაც კონდა საინტერესო სტუმრები. აბა დროებით.